რაღაც კარგი ამბავი არ უნდა იყოს. ბესიკ, ხომ არ იცი რა მოხდა? ქვათრელი შალაძე მოკვდა რა წუხე. 20 წელს ბიჭი. მანაწლავი გასკდომია და იმას მიასვენებენ საავად ყოფოდა სოფელში. ეს ბრმანაწლავი მაინც რა უკურნებელი შეიქმნა. სანამ ორიგე ექიმი გაუგვიძებიათ, სანამ ქირურგი უძებნიათ, მერე საოპერაციო ექთანი ამასობაში სისხლი მოწამულია ბეჭს. ისე ყველა ამბობს დროზე რომ ეშულად გადარჩებოდა. ერთი საავად ყოფოში მიგვიყვანა. რა გნება? მიიღება 9 საათთან არის. ვეღარ გაიგეთ კაცო? გავიგე, მორიგე ექიმს თხოვეთ. მორიგე ექიმსა, მორიგე ექიმს დაგაძალია ყველა მომსვლელთათვის. მუშაობს, ავან ყოფებიდან არის. მიაშავე მანეთიანთან ახალ თუ არ გაგიშვებს. მანეთიანს მოგცე მე შენ. ხელი კაცო გააღეკარები. გამარჯობათ. გამარჯობათ. ჩვენი ახალი რაიკომის მდივანია გიორგი თორელი. სასიამოვნოა. გამარჯობათ. გამარჯობათ. შეიძლება? რა თქმა უნდა, მოგწამდით. აქ მძიმე ავადმყოფები წვანა. შემოგწამდით პალატაში. მედიკამენტებით მომარაგების საქმე როგორა? შეცით სოკოს. ცუდად. ძალიან ცუდად. ზოგიერთ საჭირო წამალს თავის დროზე ვერ მიიღებს კაცი. ავადმყოფები შოულობენ. ისე სადღაც. რა საჭირო იყო ეს? უბრალოდ თქვენი მთავარი ექიმის ადგილზონდება. მთავარი ექიმის სახლში გახლავთ. სახლში? რატომ? ალბათ სინავს. სინავს. მაგარი გული ქონია. რატომ წონან თქვენთან ავადმყოფები? ალბათ როგორ გადატირთული? მე აქ ორი სრულიად თავისუფალი პალატა მნახე. იახ, მაგრამ ეს პალატები ჯანგანის განკარგულებაშია. საპატივსაცემო ავადმყოფებისათვის არა. ეს მე არ მეხება ქალბატონო ასმად. იცით, მე აქ ჩვეულებრივი ექიმი. ბიუროს წევრებს გამოუძახეთ, ჯანგანის განყოფილების გამგეცმოვიდეთ და მთავარი ექიმიც მობრძანდეს თუ შეიძლება. ახლავე დაურეკავ.